გადაიხადე ჯი. სწრაფი გადახდა ინტერნეტით. შევდივართ საიტზე გადაიხადე ჯი, ვირჩევთ ღილაკს მომსახურების გადახდა, ვირჩევთ კატეგორიას, მაგალითად კომუნალური გადასახადები. ვირჩევთ საჭირო სერვისის მიმწოდებელს, შეგვყავს აბონენტის პირველი ექვსნიშნა ნომერი, შემდეგ სამნიშნა ნომერი, ვაჭერთ ღილაკს შემდეგ. გამოჩნდება დეტალური ინფორმაცია აბონენტის შესახებ, შეგვყავს გადასახდელი თანხა, სისტემა ავტომატურად დაიანგარიშებს საკომისიო გადასახადსა და დათვლის ჯამს. ვაჭერთ ღილაკს გადახდა. შეგვყავს ბარათის 16 ნიშნა კოდი, ვირჩევთ მოქმედების ვადას, ვუთითებთ CVC ორ კოდს, ვაჭერთ ღილაკს შემდეგ. მონაცემების საბოლოო გადამოწმების შემდეგ ვაჭერთ ღილაკს გადახდა. თუ ყველა პარამეტრი სწორად იყო შევსებული, გამოჩნდება წარწერა: გადახდა განხორციელდა წარმატებით..